ეთერში ახალი სამზესოფო ჩარბატაძესთან ერთად გამარჯობა. რუსეთის პრეზიდენტი ვლადიმერ პუტინი დღეს სოჭში აფხაზეთის დე-ფაქტო პრეზიდენტს ალექსანდრე ანქვაბს შეხვდება. ინფორმაციას კრემლის ოფიციალური ვებგვერდი ავრცელებს. ხვალტი ასევე სოჭში პუტინი ერთწოდებული სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო პრეზიდენტს ლეონიდ თიბილოვს უმას მინძლებს. ანქვაბი და თიბილოვი რუსეთის ფედერაციას სამუშაო ვიზიტებით ეწვევიან. ბიძინა ივანიშვილის ქონება რუსეთში მაისის ბოლომდე გაიყიდება და მას რუსეთთან არანაირი კავშირი აღარ ექნება. ამის შესახებ ბიზნესმენმა გუშინ ევროპელ პარლამენტარებთან შეხვედრის შემდეგ განაცხადა. რუსული მედიის ცნობით ბიძინა ივანიშვილის ბანკი რუსული კრედიტი ბიზნესმენთა ჯგუფმა $352 მილიონ შეიწყიდა. ბიზნესმენმა ჟურნალისტების შეკითხვებსაც უპასუხა, მედიას აინტერესებს, რამდენს ხარჯავს ივანიშვილი ლობისტურ კომპანიებს. მე ხოთაშორის გავიგე დღეს ბოლო ინფორმაცია, თუმცა მზაობა მე ვიცოდი, რომ მან კი უკვე იყიდებოდა. და მე ვადასტურებ ამ ინფორმაციას და სულ მალე გაიგებთ დანარჩენ ჩემს ქონებაზე რუსეთში, რომ მე მგონი მაისის ბოლომდე ყველაფერი გაიყიდება. რამდენად ფულს ხარჯავს ბიძინა ივანიშვილი ლობისტებზე, შეგიძლიათ გითხრა? ზუსტად არ ვიცი, რომ არ მოგატყუოთ, მაგრამ იმაზე გაცილებით ნაკლებს, რასაც სააკაშვილი. მე ვხარჯავ ჩემ ფულს, რომელიც მე ჩემი შრომით მოიპოვე. და სააკაშვილი, რომელსაც თქვენ გინდათ და ხარს უჭირთ დღესაც და დაუჭირეთ ეს თქვენება, თქვენ ფულს ხარჯავთ შულო. ხარჯავს ჩვენი ხალხის ფულს. ხალხისას, რომელსაც ძალიან უჭირთ. და ძალიან გაჭირებაში ცხოვრობენ. აი იმ ფულებს ხარჯავს სააკაშვილი უკვე რამდენიმე წელიწადია. დიდი ხნის განმავლობაში და გაცილებით მეც, ვიდრე მე ვხარჯავ. მე შემიძლია ჩემი ფული დავხარჯო, მე ამის უფლებები მაქვს. თქვენ ჯობია დაითვალეთ ხალხის ფული და შეეკითხეთ მას, ვინც გიკვეთავს თქვენ ასე შეკითხვებს, იქნები გაარკვიოთ რამდენს ხარჯავთ. კოალიცია ქართული ოცნების წევრები მერიოჩი ლიბერალური ინტერნაციონალის ჯგუფის წევრებს შეხვდნენ. 4 ქვეყნის პარლამენტარები დაკომპლექტებულ დელეგაციასთან კოალიციის წევრებმა ქვეყანაში არსებულ პოლიტიკურ მდგომარეობაზე, ბიძინა ივანიშვილის მოქალაქეობასა და საპარლამენტო არჩევნებზე ისაუბრეს. საუბარი ასევე მედიის თავისუფლებას და ქართულ ბანკის პრობლემებს შეეხო. სექტემბერში ოფიციალური შეხვედრები ლიბერალური ინტერნაციონალის ჯგუფის კიდევ ერთ დელეგაციასთან არის დაგეგმილი. კოალიციის წევრები უცხოელ პარლამენტარებთან ერთად რეგიონებს ეწვევიან და ადგილზე გააცნობენ არსებულ ვითარებას. თემები მოგეხსენებათ, რომ იყო და შეეხებოდა მხოლოდ საქართველოს პოლიტიკას და დღევანდელ ჩვენს სიტუაციას პოლიტიკურს. მე მგონი, რომ ყველა ასპექტს შევეხეთ ჩვენ დღეს. საუბარი იყო ჩემს ირგვლივ, საუბარი იყო მოქალაქეობაზე, საუბარი იყო ბანკის ირგვლივაც, ფინანსურ პრობლემებზე იყო საუბარი, ზოგადად არჩევნებზე. დამკვირვებლებზეც ვისაუბრეთ. რომ მობილიზაციას ვახდენთ საერთაშორისო ასპარეზზე, ჩვენი ქვეყნის მეგობარი სახელმწიფოების წარმომადგენლების, როგორც პარლამენტის წევრების, ასევე აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლების, იმისათვის რომ უზრუნველყოთ ქვეყანაში სამართლიანი არჩევნების ჩატარება. The discussion about the citizenship of Mr. Ivanishvili. ბატონი ივანიშვილის მოქალაქეობაზე დავა უნდა დასრულდეს დაუყოვნებლივ. ეს სასაცილოა, ეს ის პოლიტიკური საკითხია, რომელიც საერთოდ არ უნდა არსებობდეს. უნდა მოიძებნოს ამ პრობლემის იურიდიული გადაწყვეტა. უმრავლესობას ამ საკითხის მოგვარება ხვალვე შეუძლია. საბერძნეთში დაკავებული ქართველი მეზღვაური ნური აჯიბა ბრალს არაღიერებს და აცხადებს, რომ არ იცოდა თუ რამს კონტრაბანდა გადაჰქონდა. ქართველი მეზღვაური საბერძნეთში საქართველოს კონსულმა მოინახულა. გიორგი არჩემაშვილის თქმით, მეზღვაური თავს კარგად ცნობს და ადვოკატის მომსახურებითაც უზრუნველყოფილია. სანაპირო დაცვის სამსახურმა კომორის კუნძულების დროს ის ქვეყნის მცურავი ხომალდის სტენლანდის ეკიპაჟის წევრები პორტოჰალეს მახლობლად დააკავა. მათ წინააღმდეგ თამბაქოს კონტრაბანდის ბრალდებით ბერძნულმა მხარემ სისხლის სამართლის საქმე აღწრა. ეკიპაჟის შემადგენლობაში უკრაინის, საქართველოს, რუსეთისა და სხვა ქვეყნების მოქალაქეები არიან. არის ერთი საქართველოს მოქალაქე ნური აჯიბა, რავი ეძებათ თამბაქოს ნაწარმის კონტრაბანდაში. ეს მოქალაქეს პირველისთვის სასამართლოს მიერ შეფარდა წინასწარი პატიმრობა. გუშინ შეჩერდით საქართველოს მოქალაქეს, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა არის სრულად აღმოფილებელი, ბერძნის სამართალ დასაბრუნებისგან ჩვენი მოქალაქეები მეტყვის არაბულ მოწყობას ადგილი არ ქონია. ჩვენი მოქალაქის ინტერესებს იცავს მოსკოვის ადვოკატი, გეფონ კომპანიამ დაიქცევა აღნიშნული ადვოკატი, ბერძენი ადვოკატი იცავს მის ინტერესებს. ჩვენ ასევე საუბრეთ მის ნური აჯიბას ადვოკატს, რომელიც განცხადებითაც უახლოს მომავალში გასაჩივრდება სასამართლოს მიერ მიღებული გამოცანებით გადაწყვეტილება აფხაზეთის შესახებ.
Ოსლოში ანდერს ბრეივიკის სასამართლო მოსმენა ინციდენტი დაიწყო ერთ-ერთი მსხვერპლის ძმა ბრალდებულს ფეხსაცმელი ესროლა და მკვლელი უწოდა. ფეხსაცმელი ბრეივიკის ადვოკატს მოხდა პროცესზე დღეს ტერაქტის დროს დაღუპული ქართველი გოგონას. თამთა ლიპარტელიანის მამა უნდა დაიკითხა, თუმცა ავთანდი ლიპარტელიანი შეუძლოდ გახდა და დარბაზიდან გაიყვანეს. ის სასამართლოზე დამნაშავისთვის სამუდამო პატიმრობის მისჯას მოითხოვს. თუმცა ნორვეგიული კანონმდებლობით პატიმრობის მაქსიმალური სასჯელი 21 წელია. გასული წლის 22 ივლისს ოსლოსა და კუნძულ უტოიაზე განხორციელებულ ტერაქტებს 67 ადამიანი სიცოცხლე ამსხვერპლა. ინციდენტის გამო პროცესი მეორე დღისთვის გადაიდო. 53-ე საჯარო სტოლიდან გარიცხულ მიხეილ ალექსიძისა და სტოლის დირექტორის ტარას შავშიშვილის სასამართლო დავა ოფიციალურად შეწყდა. ამის შესახებ საქალაქო სასამართლოში გამართულ პროცესზე დღეს თავად ალექსიძემ განაცხადა. ამ გადაწყვეტილების მიუხედავად სტოლიდან გარიცხული მიხეილ ალექსიძე ბრალს არ აღიარებს. 53-ე სტოლის ადმინისტრაციამ სტოლიდან მისი გარიცხვის მიზეზად დირექტორის მიმართ სიტყვიერი შეურაცხყოფა დაასახელა. მე ვთვლი, რომ ეს არის მისი სინდისის გადაწყვეტილება. მისი უფლება იყო უარი ეთქვა სარჩელის გაგრძელებაზე. სასამართლო შეწყდა. უარის თქმის მიზეზი იყო თავად არასრულწლოვანი მიხეილ ალექსიძის გადაწყვეტილება. ბავშვმა თვითონ მიიღო ეს გადაწყვეტილება. ეს არანაირად არ ნიშნავს იმას, რომ მას ხომაძის განაცხადა, რომ ის ეთანხმება უპასუხო მხარის პოზიციას. ის უარყოფს იმ გარემოებას, რაც ხომაძე ექნება გაჟღერებული მისი მხრიდან და რაც თქონდა გაახდა გარიცხვის საფუძველი. საქალაქო სასამართლომ დააკმაყოფილა ბრალდების მხარის მოთხოვნა და ელიტ ელექტრონიკის დამფუძნებლის ანზორ ქორთოლაძის საქმე ცალკე წარმოებად გამოიყო. პროკურორმა ამის მიზეზად ფინანსთა სამინისტროს მიერ ქორთოლაძის მიმართ წამოწყებული გამოძიება დაასახელა. ადვოკატმა შუამდგომლობა დააპროტესტა, თუმცა მოსამართლემ ის მაინც დააკმაყოფილა. ბიზნესმენზე სისხლის სამართლის საქმე თაღლითობისა და ფულის დათეთრების ბრალდებით არის აღძრული. ანზორ ქორთოლაძეზე გამოტანილი გამაფრთხილებელი განაჩენი ასახვას შეიძლება ყოველს იმ გამოყოფილ საქმეზე, რომელიც ძიებაშია და უგენელ პირთან მიმართ, ისმება ასეთი კითხვა. უფრო არ არის შესაძლებელი, რომ დღეს სამი ბრალდებულის მიმართ გამოტანილი განაჩენი სწორედ პრეუდიციის სახით იქნება გამოყენებული ანზორ ქორთოლაძის საქმეში? საქართველოს პრეზიდენტის კიდევ რამდენიმე ახალი ინიციატივა მიხეილ სააკაშვილის ელექტრონული მთავრობის შექმნასურს. პრეზიდენტი მიიჩნევს, რომ 21 საუკუნის მაღალი ტექნოლოგიები ამის განხორციელების საშუალებას იძლევა. მისივე შეფასებით პარლამენტის ქუთაისში გადატანა სწორედ რომ არსებულ მთავრობაზეა მორგებული. საქართველოს ყავს მთავრობა, რომელიც ერთ ადგილზე ვერ ჩერდება, განაცხადა სააკაშვილმა და იქვე იმედი გამოთქვა, რომ ასაკის მომატებასთან ერთად ხელისუფლების წევრებიც დადინჯდებიან. ქუთაისში პარლამენტის გადასვლა მორგებული არის იმაზე, რომ მორგებული არის ჩვენ მთავრობაზე პირდაპირ ვთქვით. თორემ მთავრობა, რომელიც ერთ ადგილზე ვერ ჩერდება, სულ გადაადგილდება, ეს ხასიათის განწყობაა. ხა და მარტო მე ვარ ეგეთი, ვაშაძე ორჯერ მეტად ეგეთია. ჩვენ ყავს მინისტრები, რომელიც კიდევ უფრო ეგეთები არიან, ფეხმარდები და მკვირცხლები. ესე მთავრობა რომ დააჭერ ღილაკს და სიტყვაზე მინისტრი მინდა ლაპარაკი სასწრაფოდ გულის გადაშლა. დააჭერ ღილაკს და მინისტრი ამოვა სამიდი გამოსახულებით, ძალიან მოცულობითი, მაგალითად მოცულობითი ზურაბადაიშვილი. ილია ჭავჭავაძის სახლმუზეუმში კომპიუტერული ცოდნის გამავრცელებელი საზოგადოების გუშინდელ პრეზენტაციაზე პრეზიდენტი ქართულ პრესესაც შეეხო. მისი შეფასებით ქართული პრესის ნაწილს ფაშისტური მიმართულება აქვს. პრეზიდენტის აზრით ასავალ დასავალისა და ალიას მსგავსი მედია საშუალებები ქვეყნისთვის თავდადებულ ადამიანებს დაუმსახურებელ შეურაცხყოფას აყენებენ. ხუთ მილიონზე ცოტა ნაკლები. დღეს რო იაკობ გოგებაშვილი იყოს, აბა გამოიცანეთ ასავალ დასავალი ყოველკვირას, რაც დაწერდა ამ კაცზე და რაც დაწერდა ილია ჭავჭავაძეს. ან ალია, ან რაღაც ათას გვარი სხვა მოფაშისტო ელემენტები და გაზეთები. შეჭამდნენ და გადაღეჭავდნენ და გაგლეჯდნენ შუაზე. სოფლის მეურნეობის მინისტრი წეროვანში აგრარული უნივერსიტეტის 200-მდე სტუდენტ შეხვდა. სტუდენტები სოფლის მეურნეობის სამინისტროს ავტობუსებით სასადბურე მეურნეობაში მიიყვანეს. საჩუქრები დაურიგეს და ალაფურშეტით დაუმასპინძლდნენ. ახალგაზრდებმა ზაზა გოროზიასთან ერთად დოკუმენტური ფილმიც ნახეს სოფლის მეურნეობაში არსებული წარმატებების შესახებ. მინისტრმა სტუდენტებს გრინჰაუზის სასადბურე მეურნეობაში უახლესი ტექნოლოგიების შესახებ ესაუბრა და სამომავლო გეგმებიც დააცნო. მინისტრმა სტუდენტების მიერ დასმულ კითხვებსაც უპასუხა. დაგვდა საჩუქრები, იყო გვინო, წიგნი, ბლოკნოტი, ბროშურები, საწირი კალამი,
და დანოხებულები ვარ, ძალიან მოგეწონა. ათვირეს ამომწურავი ინფორმაცია პრაქტიკულად იმისათვის, თუ რა ტექნოლოგიები არის ჯერ დანერგილი, რას ვაპირებთ რომ დავნერგოთ, ამით რა შედეგს მივიღებთ და რა აქვს საერთოდ დაგეგმილი და რა მიმართულებით ვითარდება სოფლის მეურნეობის სამზარეულო. პროექტი ტარდატარი პირველ მონაცემებს აქვეყნებს. მამუკა კაციტაძის განცხადებით, თბილისის მასშტაბით ბაზაში ცვლილება 100,000 ადამიანის გამოკითხვის შედეგად უკვე შევიდა. დასავლეთ საქართველოსთან კი სიებში 200,000-ამდე ამომრჩეველზე შედის ცვლილება. მომავალი კვირიდან კაციტაძე მოქალაქეთა შეკითხვებს ფეისბუქზე ონლაინ რეჟიმში და ცხელ ხაზზე უპასუხებს. ერთი დღის მუშაობის შედეგად ჩვენ მივიღეთ ის, რომ 300-ზე მეტი გარდაცვლილია უკვე ამოღებული სიიდან. 4000-ზე მეტი განცხადება დაწერილი საზღვარგარეთ გასულთან დაკავშირებით, 3000 განცხადებაზე მეტია ეგრეთ წოდებული მიწერებთან დაკავშირებით. ეს ყველაფერი მოხდა ერთი დღის, ერთი პილოტური დღის მონაცემების დაბაზების პირობებში. თბილისის, ქუთაისისა და ბათუმის ისტორიული ნაწილების რეაბილიტაციის სამართლებრივი ანალიზის პრეზენტაცია. საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ანდარიშის მიხედვით პროცესი გაუმჭვირვალე და საზოგადოებისგან იზოლირებულად მიმდინარეობდა. კვლევა რეაბილიტაციის პროცესი ფასადს მიღმა 4 არასამეწარმეო არაკომერციული იურიდიული პირის მიერ განხორციელებულ საქმიანობას ეხება. მთავარი პრობლემა არის ის, რომ არ არსებობს გამჭვირვალობა, არის ძალიან სერიოზული კითხვები, არის ძალიან დიდი ხები და ძალიან მასშტაბური პროექტები. ეს ფონდები, მიუხედავად იმისა, რომ ბიუჯეტით ფინანსდებიან და საბიუჯეტო თანხებს ხარჯავენ, არ იყენებენ შესყიდვების კანონმდებლობას, ანუ ტენდერების არ ატარებენ. ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა, რომელიც გამოვლინდა ამ შესწავლის დროს, ეს არის გამჭვირვალობა ამ ფონდების საქმიანობისა. ერთი მხრივ მათში თანხების გადარიცხვა და რომელიც ინფორმაციის მოპოვება ძალიან ხშირად რთული ხდება, ამ თანხების ხარჯვა და შემდგომ იმ ქონების გასხვის ება, რომელიც ფონდებს ეკნათ გადაცემული. საპროტესტო აქციების ფონზე თბილისში ხეების ჭრა კვლავ გრძელდება. აღმაშენებლის დამზირზე წუხელღამით ხეების მოჭრას ადგილობრივი მოსახლეობის პროტესტი მოხვა. მარჯანიშვილის მოედრიდან ყოფილ გორკის პარკამდე ტერიტორია უკვე დაჩეხილია. ამ დროისთვის ადრილზე უკვე დასუფთავების სამსახური მუშაობს. გარემოს დამცველები შიშობენ, რომ ღამით ჭრა ისევ გრძელდება და აღმაშენებლის დამზირი მწვანე საფარის გარეშე დარჩება. დამზირის იმ ნაწილზე, სადაც რეკონსტრუქციის პროცესი დასრულებულია, არც ერთი მაღალი ხე აღარდგეს. მერის წარმომადგენლებმა ჭადრის მოჭრის მიზეზად ფესვების მიერ კომუნიკაციების დაზიანება და ალერგიის პრობლემა დაასახელეს. მარჯანიშვილის მოედნიდან გორკის ბაღამდე აბსოლუტურად ყველა ჭადარი მოჭრეს და თან არგუმენტი ჰქონდათ რაღაც გასაოცარი, რომ თურმე ჭადრის ხე დაცემინებას და ალერგიას იწვევს და ამიტომ უნდა მოიჭრას. რაც ხდება თბილისში, ის არ არის შეთანხმებული არავისთან, პირველ რიგში მოსახლეობასთან და არასამთავრობო ორგანიზაციებთან. ჩვენ არ ვიცით რატო და რის გამო ხდება ამითი ჭრა და ჩვენ არ ვიცით რატო ხდება ამ ხეების ჩანაცვლება სხვა ჯიშის ხეებით, რომლებიც ვერ ასრულებენ იმ ფუნქციას, ვერ შეასრულებენ თავისთავად იმ ფუნქციას, რა ფუნქციას აკისრიათ ხეებს ქალაქში. სოჭში ბოტანიკურ ბაღში დაწყებულ სამშენებლო სამუშაოებს ეკოლოგიური სამართლის ცენტრი აპროტესტებს. ცენტრის თავმჯდომარის ნიკოლოზ მჟავანაძის განცხადებით, მშენებლობის პროექტი კულტურული მემკვიდრეობის ეროვნულ სააგენტოსთან შეთანხმებული არ იყო. ბოტანიკურ ბაღში 1 კილომეტრიანი ველოტრასის მშენებლობა კომპანია ანაკლია განმუხური რესორტის დაკვეთით მიმდინარეობს. ეკოლოგიური სამართლის ცენტრში აცხადებენ, რომ მშენებლობამ შესაძლოა ბაღის განადგურება გამოიწვიოს. ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული, რასაც ჩადის ზუგდიდის მუნიციპალიტეტი და საქართველოს ხელისუფლება. ჩვენ უკვე გადავაგზავნეთ შესაბამისი მასალები საქართველოს მთავარ პროკურატურაში და ვითხოვთ ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მეზობთა სათანადო დასჯას, რადგან ჩვენ ვაპელირებთ ხშირად იმას, რომ აფხაზეთში ნადგურდება კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები და ჩვენ საქართველოში აფხაზეთთან ახლოს აი ესეთ ვანდალებს ჩავდივართ. თავისუფალი დემოკრატების ლიდერი წინასაარჩევნო კამპანიის ფარგლებში სენატს ეწვია და ადგილობრივ მოსახლეობას შეხვდა. კულტურის სახლში გამართულ შეხვედრას კოალიცია ქართული ოცნების წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. მანანა კობახიძე, ვიქტორ დოლიძე და გოგა ჟვანია. ოპოზიციასთან შეხვედრაზე მოსახლეობა სენატის ყველა სოფლიდან მივიდა. შეხვდით მეზობელს, შეხვდით ნატესავს, შეხვდით მეორე სოფლიდან თქვენს მეზობლებს და აუხსენით ერთი რამ, რომ თავარი გადაწყვეტილება არის ჩვენზე, ხალხზე, მოქალაქეებზე. ყველანი უნდა მოვიდეთ არჩევნებზე და გულის კარნახით მივიღოთ გადაწყვეტილება, ვის დაუჭიროთ მხარი.
განვრცობთ რამოშობას იაკობ გოგრობაშვილის დედაენად კულტურულ მემკვიდრეობათა სიაში შესატანად იუნესკოს წარედგინება. ამ საკითხზე დღეს საპატრიარქოში შეხვედრა გაიმართა ორგანიზაცია უნივერსიტეტელის წარმომადგენლებმა. ინიციატივა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს უწმინდესსა და უნეტარეს ილია მეორეს გააცნეს. როგორც შეხვედრაზე აღინიშნა, იაკობ გოგრობაშვილის დედაენა სხვა ქვეყანათა სახელმძღვანელოთაგან განსხვავებული მეთოდიკა აქვს და მას ანალოგი არ მოეპოვება. პატრიარქის თქმით, ქართულ ენას განსაკუთრებული დაცვა სჭირდება და მისი ინიციატივით სულმალე საპატრიარქოში ქართული ენის სიწმენდის დაცვის ცენტრი შეიქმნება. საზოგადოება უნივერსიტეტელი დღეს შეხვდა საქართველოს პატრიარქს, რომლის ინიციატივითაც დაიწყო დედაენის როგორც კულტურული მემკვიდრეობის გამოცხადების საკითხის განხილვა. ეს საკითხი ორი წლის წინ დაიწყო უნივერსიტეტელმა პარიზის საერთაშორისო კონვენციის საფუძველზე და საქართველოს კანონის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის შესახებ. სწორედ პატრიარქთან დღეს შეხვედრა მიიღო ის ფორმა, რომლითაც კონვენციის უნდა გამომდინარე დედაენა უნდა გამოცხადდეს კულტურულ მემკვიდრეობად. დასაქმებული საქართველო ეროვნულ დემოკრატიულმა პარტიამ ახალი სლოგანის კლიპისა და სააგიტაციო გაზეთის პრეზენტაცია გამართა. პარტიამ განახლებული პროგრამა წარადგინა, რომლის ძირითადი ნაწილი დასაქმების საკითხს ეხება. პარტიაში აქტიურად არიან ჩართული ახალგაზრდა ეროვნულ დემოკრატები. ამ პროგრამის ძირითადი მიმართულება არის იმთავარი გამოწვევის დაძლევა, როგორიც არის უმუშევრობა და სწორედ ამიტომ ეროვნული დემოკრატიული პარტია ქართულ საზოგადოებას თავაზობს მისეულ ხედვას ამ პრობლემის მოგვარებისას. ჩვენ ეროვნული დემოკრატიული პარტიის ახალგაზრდებს გვინდოდა გვეჩვენებია ჩვენი ენერგია, თუ რა შეგვიძლია. პოლიტიკური პარტია სალომე ზურაბიშვილი საქართველოს გზა 21 მაისს ეროვნული გმირის მერაპროსტავას საფლავზე დასვლით აღნიშნავს. პარტიის თავმჯდომარე სტახა სათურიძის თქმით, სიმბოლურია, რომ მერაპროსტავა 21 მაისს დაიბადა და თავისი ცხოვრება საქართველოს თავისუფლებას მიუძღვნა. მახაზი დაუსვა ხელისუფლების მიერ რელიგიურ და ეროვნულ დღესასწაულების 23 ნოემბრის 6 და 21 მაისის ძალადობის დღეებად ქცევას. რამდენიმე დღეში ქვეყანა დამოუკიდებლობის დღეს აღნიშნავს. ნაციონალური მოძრაობა 26 მაისს ქუთაისში ნახევრად დაშენებულ პარლამენტის შენობაში იზეიმებს, რაც თავისთავად სიმბოლურია, რადგან სწორედ ნახევრად დაშენებულ, ნახევრად თავისუფალ და ფსევდოდემოკრატიულ ქვეყანაში ვცხოვრობთ. ლაიბორისტები პოლიტიკურ პარტიებს ზვიად გამსახურდიას ხელისუფლების ლეგიტიმაციის ტერმინ მოუწოდებენ. შალვა ნათელაშვილის თქმით, საქართველოს ყველა უბედურება სათავეს იღებს 2000 წლის წინ მომხდარი კრიმინალური გადატრიალებიდან, რის შედეგადაც ზვიად გამსახურდიას მთავრობა დაემხო. დღევანდელმა დღემ თუ ეს იდეა გახდა საყოველთაო სახალხო ქართული მიზანი და ამოცანა, ქვეყნის გადარჩენა გამოიწვევს. ქვეყნის გაერთიანებით, ქვეყნის გამთლიანებით და ჩვენი დემოკრატიის და ეროვნულობის ახალ საფეხურზე გადასვლით გაგრძელდეს. დავით მაღრაძე სტუდენტებს მართი კლუბში შეხვდა. ღონისძიება სტუდენტური ხმის ინიციატივითა და ორგანიზებით გაიმართა. ორგანიზაციის მთავარი მიზანი სტუდენტთა სამოქალაქო აქტივობაში ჩართვა. დავით მაღრაძე სტუდენტებს მათთვის საინტერესო თემებზე ესაუბრა და განაცხადა, რომ ზადარის ახალგაზრდებს ყველა იმ თემაზე ესაუბროს, რაც მათთვის მნიშვნელოვანია. ხშირად მიწვევენ ხოლმე სტუდენტები და ძალიან დიდი სიხარული მეუფლება ყოველთვის, როდესაც ახალგაზრდა სტუდენტებს უნდებათ ლექსის თერალკაცთან შეხვედრა. მე მზათავარ ყოველთვის გაუზიარო მთელი გულწრფელობით ჩემი სატყივარის და ჩემი დღესასწაულის. ასე ამომავა ის, რომ ყავს შედის თუმცა როგორც არის ბატონი დავით მაღრაძე და ვთქვით, რომ საინტერესო იქნება ასეთ პიროვნებასთან გასაუბრება, მიღება იმ ჩევების გამოცდილების, რაც მას ამ დღის განმავლობაში გააჩნია. უცხოეთის ახალი ამბები სირიაში ალ-ქაიდას დაჯგუფების წევრები არიან, განაცხადა შეერთებული შტატების თავდაცვის მდივანმა. ლეონ პანეტას არ დაუკონკრეტებია, რა საკეთებენ ტერორისტები ამ ეტაპზე. პენტაგონის შეფმა სირიაში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით ისაუბრა და ბაშარ ასად ცეცხლის შეწყვეტისა და ძალადობის შეჩერების ტერმინ მოუწოდა. ნებისმიერ ადგილას ალ-ქაიდას ყოფნა ჩვენ შეშფოთებას იწვევს. დაზორის მონაცემებით შევიტყვეთ, რომ ტერორისტული ორგანიზაცია სირიაშია. მაგრამ გულწრფელად რომ გითხრათ, არ გვაქვს დაზორის მონაცემები მათი საქმიანობის შესახებ. ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს, რომ გავიგოთ, თუ რა გავლენას ახდენს ალ-ქაიდა სირიაზე. სირიაში ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებიდან ერთი თვე გავიდა, თუმცა ქვეყანაში ძალადობა ისევ გრძელდება. ოპოზიციის მტკიცებით 30 დღეში აწამეს და დახვრიტეს 1000-ზე მეტი ადამიანი. სირიაში მყოფი გაეროს დამკვირვებლების ცეცხლის ზღვრის შეჩერებას ითხოვენ. მისიამ დღეს სპეციალური განცხადება გაავრცელა.
We already have more than 150. დამკვირვებელთა რაოდენობამ 150-ს გადააჭარბა მისიის ფარგლებში მონიტორების რიცხვი კიდევ უფრო გაიზრდება. მთელი სოფლიო დღეს გაერთიანებულია რომ სირიის ხალხს დაეხმაროთ. ქვეყანაში ძალადობა უნდა შეჩერდეს. ეგვიპტის ისტორიაში პირველად საპრეზიდენტო კანდიდატებს შორის ტელედებატები გაიმართა. ერთმანეთს არაბთა ლიგის ყოფილი თავმჯდომარე და ყოფილი საგარეო საქმეთა მინისტრი დაუპირისპირდნენ. დებატები ცხარე კამათში გადაიზარდა კანდიდატთა დაპირისპირება, მხოლოდ ორი სატელიტური არხით გადაიცა პრეზიდენტობისთვის. ეგვიპტეში 13 კანდიდატი ებრძვის არჩევნები 23 მაისს გაიმართება. რამდენიმე დღეში კანის 65 საერთაშორისო კინოფესტივალზე ქართველი ქალის შესახებ გადაღებულ მოკლემეტრაჟიანი ფილმის პრემიერა გაიმართება. ფილმი ისრაელში ახალგაზრდა კინორეჟისორმა გადაიღო ფესტივალზე გასარზონად მისი ნამუშევარი 1700 მოკლემეტრაჟიან ფილმ შორის გამოარჩიეს. 30 წლის ეთიციკო თელავების უნივერსიტეტის კინოსა და ტელევიზიის ფაკულტეტის სტუდენტია. ახალგაზრდა რეჟისორის მიერ გადაღებული 26 წუთიანი ფილმი ძაღლის საბელზე 36 წლის ქართველი ქალის დრამატულ ცხოვრებაზე მოუთხრობს მაყურებელს. ფილმი მამაკაცების სამყაროში ქალების მდგომარეობას ასახავს. იგი ზოგადად აღწერს, რას ნიშნავს იყო ქალი ამ ცხოვრებაში. მთავარი გმირი ქართველი, რაც მის ხასიათს განსხვავებულ ეთნიკურ ელფერს აძლევს. ახალგაზრდა კინორეჟისორის შთაგონება იტალიელი მიქელანჯელო ანტონიონი გახდა. ფილმი არასტანდარტული სცენარის მიხედვითაა გადაღებული. მთავარი გმირი ფილმში თითქმის არ საუბრობს. ფილმის მიზანი აღწეროს, რა ხდება მის სულიერ სამყაროში. მთლიანობაში სურათი ძალიან ემოციური. ძაღლის საბელზე ეთიციკოს პირველი ფილმი არ არის. მის ფილმებს არაერთ საერთაშორისო კინოფესტივალში აქვს მონაწილეობა მიღებული. კანის კინოფესტივალზე კი მის ახალ ფილმს სხვადასხვა ქვეყნიდან წარდგენილ 14 მოკლემეტრაჟიან ფილმთან ერთად პირველად აჩვენებენ. ამერიკელმა არქეოლოგებმა გვატემალაში მაიას ტომის უძველეს ასტრონომიულ კალენდარს მიაგრეს, რომლის მიხედვითაც კაცობრიობის არსებობა კიდევ 7000 წელს გაგრძელდება. მე-9 საუკუნით დათარიღებული კალენდარი არქეოლოგებმა ქალაქ სხულტუნში მაიას უძველეს ნასახლარში კედელში ფრესკის სახით აღმოაჩინეს. მაშინ აღწერილია ვარსკვლავების განლაგება და ბრუნვა, ასევე მზისა და მთვარის ციკლი. აღმოჩენა 2012 წლის ბოლო სამყაროს დასასრულის შესახებ არსებულ თეორიას თავდაყირა აყენებს. მარჯანიშვილის თეატრი წლის ყველაზე მნიშვნელოვანი თეატრალური მოვლენისთვის ემზადება. დასი შერსპირის ფესტივალზე ლევან წოლაძის სპექტაკლის წარდგება. გლობუსის სცენაზე შერსპირის 37 პიესას 37 ქვეყანა საკუთარ ენაზე დადგამს. 6 კვირის განმავლობაში ლონდონს 600-ზე მეტი მსახიობი ეწვევა. ძალიან მნიშვნელოვანია საერთოდ ეს ფესტივალი ჩვენთვისაც, როგორც მსახიობებისთვის, როგორც ქვეყნისთვის, როგორც თეატრისთვის, ასევე რეჟისორისთვის, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არის უამრავი ადამიანი ჩამოსული უამრავი ქვეყნიდან, ძალიან მნიშვნელოვანი ხალხი ამავდროულად და ჩვენი შეფასება მათ მიერ უნდა იყოს ძალიან კარგი. ეს არის როგორც გენებოთ საქართველოში არ დადგმულა, ეს არის იმის შესახებ, თუ როგორ სასახლიდან განდევნილი სხვადასხვა ადამიანები სხვადასხვა მიზნით და მიზეზით ტყეში პოულობენ თავშესაფარს და იქ პოულობენ თავს. ეს იყო ბოლო ინფორმაცია ახალი ამბები თეთრში 6 საათზე დავფუნდებით.